ხო და ერთი რეკლამა არის ეს ხუთის. ეს აუ, ეს აუცილებლად. რო გახარდა. აი ხო თითქოს არაფერი რეკლამა. ჩვენი მიზანია რაღაცა რაღაცა, მერე რაღაცა რაღაცა. მერე ეს რაღაცა რაღაცა და აი ეს არის ყველაზე უცნაური ეს მეოთხე თითი რომელსაც ვერ ხო თითქოს რაღაცა პრიმიტიული რეკლამაა, ხო? ვერც ერთი ვერ შლით აი. ბევრმა არ იცის, ბევრმა კი არა დაახლოებით დარწმუნებული ვარ ყველა. ხო. არავინ არ იცის რას ერთულებთან იყო დაკავშირებული ამ კლიპის გადაღება, განსაკუთრებით ჩემთვის, მაგრამ როგორც აღმოჩნდა არა მხოლოდ ჩემთვის რა. ხო. ანუ 95% ნაციონალური მოძრაობის წევრი აღმოჩნდა, რომ ხუთივე თითს ვერ ხსნის. ვერ ხსნის რა, მეოთხე თითს განსაკუთრებით რა და მათ შორის მე აღმოჩნდი, ანუ ხო ვამბობთ რა, გავაკეთეთ პირველი ამას, მეორე, მესამე, ხო და გახსნა მეოთხე და აი მე მაგალითად ვეღარ ვხსნი რა, აი მორჩა, ვერ ვხსნი, ვერც აქეთა ხელზე და ანუ მხოლოდ ორმა ნაციონალმა გახსნა. რომელმა? მე მგონი ვარშალობი გრიგოლ ვაშაძემ და კიდე ერთმა რა, აღარ მახსოვს. ხო, აი ეხა აი მაყურებელი ალბათ გასინჯავს და თვითონ 3, 4.